ჩვენი შეხვედრის მიზანია ვისაუბროთ მიზნებზე, ზოგადად მიზნების დასახვაზე და ამ მიზნების მიღწევის გზებზე. რატომ არის ზოგადად მიზნები მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მსხოვრობს და მუშაობს მიზნის გარეშე. წარმოიდგინეთ, აბსოლუტურად ძალიან ბევრს მუშაობენ, რა თქმა უნდა, მაგრამ მიზანზე არ ფიქრობენ, არ არიან ამაზე კონცენტრირებულები და შეიძლება იფიქრონ, რა საჭირო არის თქვათ მიზანზე ორიენტაცია ზოგადად და თქვათ, რატომ არის ესეთი მნიშვნელოვანი. მეორე თემა იქნება, რადარა ტიპის მიზნები არსებობს, როგორი ტიპის მიზნები უნდა დავსახოთ და მესამე ეს არის ტიპიური შეცდომები, რომელსაც ვუშვებთ ხოლმე ამ მიზნების მიღწევის გზაზე და როგორ შეიძლება ამ შეცდომების დაძლევა. სანამ დავიწყებ ამ ყველაფერს, მინდა ძალიან საინტერესო ფაქტი გაგიმხილოთ ყველას, რომ ადამიანი რეალურად არის ერთადერთი არსება დედამიწაზე, ვისაც შეუძლია მიზნების დასახვა, იმიტომ რომ მარტო ჩვენ, მარტო ადამიანებს, ჩვენ გვაქვს ტვინში ესეთი ადგილი, რომელიც პასუხისგებელია მომავლის დანახვაზე, წარმოსახვებზე, პროექციებაზე და აქედან გამომდინარე მიზნების დასახვაზეც. აი ძალიან მარტივად რო გითხრათ, ტვინის ევოლუციური სტრუქტურის მიხედვით სამი ტიპის ტვინი გვაქვს. ერთი არის ძალიან მარტივი ინსტინქტები, რომელიც ყველა ქვეწარმავალს აქვს. მეორე არის ემოციური ტვინი, რომელიც ყველა ცხოველს აქვს და მარტო ადამიანს აქვს მოაზროვნე ტვინი, ყველაზე მაღალ განვითარებული ტვინი, რომელსაც ნეოკორტექსი ქვია და აი ამ ტვინში არის ორი ძალიან ძირითადი ფუნქცია, მესამე ტვინს, ჩვენს ადამიანურ ტვინს, ერთი რო რა თქმა უნდა რაციონალური და ლოგიკური აზროვნება შეგვიძლია და მეორე შეგვიძლია წარმოსახოთ ახო და რაღაცის შექმნა, შემოქმედება, ხო? აი ესო დამასთან არის დაკავშირებული მიზნები, მაგრამ იქი მიუხედავად იმისა, რომ ეს არის აბსოლუტურად უნიკალური შესაძლებლობა და აბსოლუტურად უნიკალური უნარი ადამიანების, ძალიან ცოტა ადამიანი იყენებს ამას და მეცნიერებმა დაადგინეს, რომ მხოლოდ 3% აქვს, წარმოიდგინეთ, 3% ადამიანების გრძელვადიანი მიზნები დასახული. მაშინ, როდესაც სხვა ექსპერიმენტებმა ასევე აჩვენა, რომ მარტო ის ადამიანები აღწევენ წარმატებას, ნუ არის კიდე გამონაკლისები, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად წარმატებული ცხოვრება აქვს იმ ადამიანებს, ვინც თავიდანვე იცოდა რა უნდა და თავიდანვე იცოდა საიტკენ მიდიოდა. და აქედან გამომდინარე, ეს იგი მთავარი ფუნქცია მიზნები რატო უნდა დავისახოთ და რატომ არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი გრძელვადიანი და მოკლევადიანიც, ამაზე ვისაუბრებთ მოგვიანებით. იმიტომ რომ ეს ჩვენი უკეთესი ცხოვრების და ჩვენი წარმატების, ესე ვთქვათ, ფუნდამენტია. რა არის წარმატება აქვე რომ გავმარტოთ? ეს არის ჩვენი ნიჭების და ჩვენი უნარების და ჩვენი შესაძლებლობების, რომელიც ყველას გვაქვს, იმის რეალიზება და იმის გამოყენება. აი ამაში გვეხმარება ზუსტად მიზნები. და ამის გარეშე შეიძლება ძალიან ფუჭად დავხარჯოთ, ესე ვთქვათ, დრო და ზუსტად მინდა გითხრათ, ოთხი მექანიზმი არის, როგორ შეიძლება, ხა შეიძლება მიფიქროს ვიღაცამ, როგორ შეიძლება მიზნების დასახვა იყოს წარმატებასთან დაკავშირებული, ხო? ოთხი მექანიზმით მუშაობს. ერთი, რომ გვაძლევს მიმართულებას ცხოვრებაში, წარმოიდგინეთ, ის არის რო ქონდეს, მეტაფორულად თუ შევადაროთ, უმიზნო ცხოვრება არის იგივე შვილდის არის რო ქონდეს და სამიზნე არ ქონდეს და უაზროდ ვისროდეთ, ისრებს. აი ესე უაზროდ შეიძლება დავხარჯოთ ენერგია და დრო და თქვენ წარმოიდგინეთ, უმიზნობა არ ნიშნავს უსაქმურობას. ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს, ძალიან ბევრს მუშაობს, მაგრამ არა აქვს შედეგები და მე ამბობს, რომ თქვათ, ვერ მიაღწია სასურველ შედეგს, იმიტომ რომ არც დაუსახია და არ ქონდა მიზნები და უბრალოდ ტყილა ხარჯავს აი ამ დროს და ამ ძაღირებულ რესურსებს, რომელიც მას გააჩნია. მეორე ერთი რომ მიმართულებას გვაძლევს, ხო? მეორე ფოკუსირებას გვაკეთებიებს ამ მიმართულებაზე, იმიტომ რომ ესე იგი იგივე ეფექტი აქვს ლაზერის ეფექტზე და ხიან წარმოიდგინეთ, როგორც შუქი სინათლე და როგორც წყალი წყლის ჭავლი, მაგალითად რომ მოვუჭერთ მილს და როცა ვავიწროებთ გამოსასვლელს, მეტად კონცენტრირდება და უფრო მეტი ძალა აქვს, ხო? და იმდენად ძლიერი ხდება მაგალითად სინათლის სხივი, იცით რომ მატერია შეიძლება დაანგრიოს და აქედან გამომდინარე, ზუსტად ეს როცა ფოკუსირდებით რაღაცა ერთზე და არ ვართ გაფანტული უამრავი რაღაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ხო? მაგრამ როცა გვაქვს მიმართულება, ასევე მთელი ჩვენი ენერგია მიმართული არის ამ მიმართულებაზე, ფოკუსირებულები ვართ და ეს ხდის ჩვენს რესურსებს კიდევ უფრო ძლიერს. მესამე მექანიზმი, ეს არის პასუხისგებლობა, როდესაც ჩვენ დასახული გვაქვს მიზანი, ან ჩვენ თავთან გვაქვს ნათქვამი, ასე მე დაწერილი, ან დეკლარირებული ვინმესთან, თურმე აი ავტომატურად უფრო პასუხისგებლიანი ხდებით ამის ასრულებამდე. აი ძალიან მარტივი რაღაც რო გითხრათ, ეხლა თუ ქალები მისმენენ, როცა ვიტყვით, რომ აი დღეს გამოვაცხობ ნამცხვარს, ხო? ძალიან შეიძლება დაგვეზაროს, მაგრამ თუ გავაკეთეთ ამის დეკლარირება, თურმე უფრო მეტი შანსია გავაკეთოთ, სადღაც შუა დღეს წამოხდეთ ან საღამოს, ან ბავშვს დაუპირდით, ან ჩვენ თავს დაუპირდით და მაინც გავაკეთოთ. ესე იგი პასუხისგებლობას გვმატებს და მეოთხე ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც გვმატებს, ეს არის მოტივაცია, იმიტომ რომ მიზანი თუ სწორად არის დასახული, ჩვენ სწორად დასახვაზე ხა ვისაუბრეთ, როდესაც სწორად არის მიზანი დასახული, რაც უფრო მკვეთრად არის დასახული, რაც უფრო კარგად, მით უფრო მეტ ძალას და მოტივაციას გვაძლევს და გადავყავართ, ესე იგი, პასიური მდგომარეობიდან აქტიურ მდგომარეობაში და მიღწევის იმ წარმატების და იმ სასურველი შედეგის, რომელიც ჩვენ გვინდა, მიღწევის ალბათობა და შანსი ბევრად უფრო იზრდება.
ესე იგი, რომ შევაჯამოთ, რა არის მიზანი, ეს არის რაღაც ჩვენი სასურველი შედეგი, რომელიც კლაც ადამიანი განსაზღვრავს, იქამდე მისასრულ გზებს დასახავს და იღებს ამის შესრულების პასუხისმგებლობას. ეს არის ძალიან, ძალიან დიდი გადაწყვეტილება ჩვენი ცხოვრების, რომელსაც მივყავართ აი წარმატებამდე, რადგან უკვე ვისაუბრეთ. რო გადავიდეთ ახლა მეორე ნაწილზე, მეორე ნაწილი რა ტიპის მიზნები არსებობს, როგორ მიზნები უნდა დავისახოთ. ოთხი ტიპის მიზანია ძირითადად. პირველი არის ძალიან ზოგადი და ძალიან ფართო, მაგრამ არ შემიძლია რომ ეს არ ვახსენო. ჩემი საყვარელი თემაა და ჩემ პროგრამში ყოველთვის არის ხოლმე მისიაზე საუბარი და ეს არის ყველაზე ზოგადი, ვინაიც ყველაზე გრძელვადიანი და ყველაზე დიდი და ფართო და ყოველის მომცველი მიზანი, რაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, ეს არის კეთილშობილ მიზანსაც ეძახიან, noble goal-ი ქვია ინგლისურად და მისიასაც ეძახიან, ალბათ ბიზნესიდან გსმენიათ მისიის შესახებ, მაგრამ ყველა ადამიანს თითოეულ პიროვნებას ჩვენი საკუთარი მისია შეიძლება ჰქონდეს. და ეს არის ყველაზე დიდი მიზანი, რომელიც ლეიტმოტივად მიყვება მთელ ჩვენ ცხოვრებას. წარმოიდგინეთ, აი 100 წლის მერე რომ გამოვიხედებით უკან რა გავაკეთეთ, იმას კი არ ვიფიქრებთ, რომ აი დეპარტამენტს მართავდი კარგად, ან ვაკეთებდი რაღაცა რომელიმე კონკრეტულ საქმეს, არამედ რაღაცა ისეც, რამაც რაღაც პატარა დადებითი შეიძლება მოიტანა ცხოვრებაში, ადამიანებს დაეხმარა რაღაცით, ნებისმიერი რაღაცით და შეგიძლიათ ნახოთ ინტერნეტში ცნობილ ადამიანებს აქვთ ხოლმე თავისი მისიები სხვადასხვა გამოქვეყნებული და ყველას უნდა გქონდეთ თქვენი მისია. მე გაძლევთ რეკომენდაციას, აუცილებლად დაგეხმარებათ ყოველდღიურ საქმეში, ყველა თქვენ გადაწყვეტილებაში გამოჩნდება ის, ვთქვათ, რა აზრი აქვს, ეს არის პასუხი მოკლედ ეგზისტენციალურ კითხვაზე, რატო არსებობს და რას ვაკეთებ დადებით სამყაროს. მიზნების ძირითადი ნაწილი მაინც ჩვენზეა ორიენტირებული, ხო? ჩვენ რა გავაუმჯობესოთ, ჩვენ დაანახლებელი წრისთვის რა გავაკეთოთ, მაგრამ მისი ეს არის, მისი ვექტორი ყოველთვის გარეთ არის მიმართული, რაც იმას ნიშნავს, რომ ზოგადად ყველასთვის და სხვებისთვის რა მოგვაქვს კარგი. აი ჩემი ზიას გაგიზიარებთ 4 წლის წინ მაგალითად რა ფორმულა, ახლა დაკორექტირებული შეცვლილი მაქვს, მაგრამ პირველ მისიას გეტყვით რა იყო 4 წლის წინ. ესე იგი ყველა ადამიანი, მე ეს გადავწყვიტე, რომ ყველა ადამიანს ის მექნება შეხება, ანუ იქნება პროფესიული თუ არაპროფესიული, მინდა დავანახო და ჯეროდეს, რომ არსებობს აბსოლუტურად უანგარო, აი სრულიად უანგარო უპირობო სიყვარული. და ყველა ჩემს ურთიერთობაში და ყველა ჩემს მოქმედებაში ეს სადღაც მაინც ჩანს. ახლა ცოტა დაკორექტირებ, როგორც გითხარით, მაგრამ აი ესე ჟღერს მისია და უბრალოდ ცხოვრობ, მაგრამ ეს არის ეს მომყვება ყველაფერში და ყველა გადაწყვეტილებაში. მეხმარება. მაგრამ ეს არის ძალიან ფართო და ახლა რომ გადავიდეთ უკვე მიზნებზე, უფრო რეალურზე და კონკრეტულზე, მეორე ტიპის მიზანი მისიის შემდეგ, ხო, ეს არის გრძელვადიანი მიზანი, ეს არის 10 წლის მიზანი, ეს არის 5 წლის მიზანი, 3 წლის მიზანი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ყოველას ქონდეს. ანუ შეიძლება ისეთი კონკრეტული არ იყოს შორეული მიზანი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა ვიცოდეთ 10 წლის მერე როგორ ხედავთ ჩვენ თავს, როგორ ხედავთ ჩვენ ცხოვრებას, 5 წლის მერე, 3 წლის მერე, ანუ ციფრები შეგიძლიათ შეცვალოთ, ეს არ არის, რა თქმა უნდა, აუცილებელი, რომ 4 იყოს და 7 იყოს, მაგრამ თავარია რომ ესეთი გრძელვადიანი მიზნები რა იქნება ჩვენი ცხოვრების აი ამ ეტაპზე ყოველას ჰქონდეს. მესამე ტიპის მიზანი ეს არის უფრო მოკლევადიანი, შუალედურ მიზნებსაც ვეძახით. უკაცრავად გამომჩნდა გრძელვადიან მიზნებში ყველაზე მნიშვნელოვანი არის 1 წლის მიზანი, რომელიც აუცილებელი და უბრალოდ გარდავალია, რომ არ ვიმუშაოთ ამაზე. მოკლევადიანი, ანუ შუალედური მიზნები ქვია, ერთი თვის, ამაგა ციგარეტის თავის დანებება, ან სამ თვეში რაღაცა კურსები გავაკეთე, ხო, აი ესეთი რამდენიმე რო შეიძლება ქონდეს, ბევრი შეიძლება ქონდეს აკეთებდე, მაგრამ მაინც მიზნის ფორმა უნდა მივცეთ და როგორ მივცეთ ფორმა, კიდე მაგას ვიტყვით. და ბოლოს მეოთხე ტიპის მიზნები, ეს არის ძალიან პატარა ყოველდღიური, აი დღის მიზანი, რომელიც ერთი შეხედვით შეიძლება ძალიან მარტივად მოგვეჩვენოს ახლა მისიასთან და გრძელვადიან მიზნებთან დაკავშირებით ეს შედარებით, მაგრამ რეალურად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყოველი დღის გეგმა და ყოველი დღის მიზანი ეს არის თითო აგური დადებული იმ ჩვენი დიდი მიზნების მისაღწევად, რომელიც გვაქვს დასახული და რომელიც ნახეთ რამდენად მნიშვნელოვანია, ხო? და გადავიდეთ მაშინ მესამე ნაწილზე. როგორც გითხარით, ახლა მინდა შეგახსენოთ რა არის ეს ძირითადი ტიპიური შეცდომები, რომელსაც უშვებთ მიზნების მიღწევის გზაზე და როგორ შეიძლება მათი დაძლევა. ესე იგი პირველი, ძალიან საბაზისოა უკაცრავად, მაგრამ მაინც იმას რო არ გამორჩეს, უნდა ვახსენო, მიზანი უნდა იყოს ფორმულირებული პოზიტიურად, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა და მათ შორის გამოსტილმა ადამიანებსაც შევხვედრივა, რომელიც მიზნებს აფორმულირება ნეგატიურ ფორმატში, მაგალითად მე არ მინდა რომ ეს ხდებოდეს, მე არ მინდა რომ ასეთი ვიყო, და სინამდვილეში ჩვენ გვჭირდება მიზნის პოზიტიურად ფორმულირება, მე მინდა იყოს ეს, ოკეი. მეორე ძალიან გავრცელებული ასევე შეცდომა და ბარიერი აქედან გამომდინარე არის ის, რომ მიზანი შეიძლება ჰქონდეს ადამიანს, მაგრამ არის ძალიან ბუნდოვანი.
რა რითის ფაქტიურად ის ემსგავსება ოცნებას, იმიტომ რომ სხვაობა ოცნებას და მიზანს შორის იმაში მდგომარეობს, დელოთ ოცნებაზე ეფუძნება მიზანი, მაგრამ ოცნება არის ძალიან ბუნდოვანი, რაღაც შორეული, ძალიან ლამაზი მოგწონს, მაგრამ არ არის დაკონკრეტებული და იქიდან გამომდინარე, რომ არ არის დაკონკრეტებული, მთელი ცხოვრება შეიძლება გქონდეს და ვერ მივახციოთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს კონკრეტიკა, ყველა კომპონენტი, ყველა ელემენტი, რაც შეიძლება მკაფიოთ, რომ ხედავდეთ იმას, რაც გვინდა. და აი ამ კონკრეტიკისთვის გირჩევთ, ესე იგი, რას და რას მოიაქციოთ ყურადღებას. ერთი, უნდა ხედავდეთ, როდის გვინდა და როდის დროის გასაზღვრა არის პირველი და აუცილებელი ნაბიჯი, როგორ ვაქციოთ ოცნება მიზნად, ხო? ესე იგი, დროს ვაკონკრეტებთ, დრო სად ხდება, როდის ხდება, სად ხდება, რამდენია თუ რამის გაკეთება გვინდა, მაგალითად რაღაცა ახალი წამოწყება გვაქვს, ხო? რამდენს ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, ყველა დეტალი უნდა გქონდეს დანახული. ეს არის მხოლოდ ვიზუალიზაციაზე ჯერ საუბარი. ეს კონკრეტიკა სრულიად ვისთან ერთად ვაკეთებთ და აი ამ სურათში, რომელსაც წარმოვიდგენთ და რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რაც უფრო კონკრეტულია სურათი, მით უფრო დიდი ალბათობა მისი მიღწევის. და ესე იგი, ამ სურათში ჩვენ თავსაც უნდა ვხედავდეთ ყველაფერთან ერთად, ჩვენ რას გვქნათ, ჩვენ რას ვაკეთებთ, დავინახეთ, ვიზუალიზაცია გავაკეთეთ, პოზიტიურად ვაფორმულირეთ, მაგრამ არ ვაკეთებთ მე ამ მიზნის ფილტრაციას, ანუ რევიზიას არ ვაკეთებთ და შეიძლება ავიღოთ რაღაცა ძალიან არარეალისტური, ძალიან დაუფიქრებელი მიზნები და მაგეან შეგვიშალოს ხელი მიღწევაში. რა არის, რა ფილტრია? 4 ფილტრი არის, რომელსაც გირჩევთ, რომ როცა მიზანს დაისახავთ, მიაქციოთ ყურადღება. ერთი, შეაბასოთ თქვენი რესურსები და რესურსებში მოიაზრება ყველაფერი, თქვენი ფიზიკური რესურსი, ჯანმრთელობის რესურსი, ემოციური რესურსი, ინტელექტუალური რესურსი, ცოდნები და კიდე სოციალური რესურსი, რაც გაქვთ, ხო, რომ დააკორექტიროთ, განაუარი ვთქვათ იმ მიზანზე, მაგრამ დააკორექტიროთ დროში, სივრცეში, ყველაფერში, რაშიც გვაქვს ელემენტები უკვე ჩამოყალიბებული, ხო? ეს არის ერთი ფილტრი. მეორე, ეს არის იმაზე დაფიქრება, რამდენად ეკოლოგიურია ეს მიზანი და რა არის მიზნის ეკოლოგიურობა. გეტყვით, შეიძლება გავაკეთოთ, შევასრულოთ ერთი რაღაცა და სხვა სფეროებზე ჩვენი ცხოვრების იმოქმედოს სულად. მაგას ვიყიდეთ მანქანა და საჭმლის ფული აღარ დაგვჭ, ამ მთელი ჩვენი რესურსები განათლებაში მიმართეთ, იმდენი დრო დავხარჯე განათლებაზე, რომ ქვართან ურთიერთობისთვის არ დამჭად დრო და 1000 რაღაც, ანუ რამდენად, როგორ აისახება ამ მიზნის მიღწევა სხვა სფეროებში ან სხვა ადამიანებზე, ჩვენთვის ზვირფას გარემოცვაზე, ხო? ესე იგი, ეკოლოგიურობაზე უნდა დავფიქრდეთ. მესამე, ეს არის კონტროლის ზონა, უმნიშვნელოვანესი კრიტერიუმი, რამდენად გვაქვს გავლენა იმაზე, რასაც ვისახავთ მიზნად. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მიზანს ისახავს და ისეთ რაღაცებს ისახავს, რომელიც აბსოლუტურად მას არ ეხება. აი მე რო ვთქვა ეხა, რომ მე მიზნად ვისახავ, რომ ხვალ დოლარის ვალუტის, ანუ დოლარის კურსი ლართან მიმართებაში იყოს 2-0. ახლა რამდენად კარგადაც არ უნდა დავისახო, მაინც ვერ მიმახსენ, იმიტომ რომ 0-ია ჩემი ზეგავლენა, ხო, ამ სფეროზე. ეს ძალიან უტრირებული იყო, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი მიდრეკილია იმისკენ, რომ აი სხვა შეიცვალოს უნდა, ან რაღაც გარემოება შეიცვალოს, ისეთი, რომელზეც არანაირი გავლენა არ აქვს და მაშინ, როდესაც არის მთელი რიგი საკითხები, სადაც შეუძლია თავის ძალა და ენერგია მიმართოს და იქ არ არის კონცენტრირებული, ხო? ესე იგი, მესამე იყო, რაც ვთქვით, კონტროლის ზონა და მეოთხე კიდე ძალიან მნიშვნელოვანია, იმის შეფასება, აი ეს მიზანი, რომელიც დავისახეთ, რამდენად გამოტივირებს, იმიტომ რომ თუ ნამდვილად ჩვენია და თუ არ არის სოციუმისგან თავს მოხოვილი, თუ ოჯახის მიზანი არის და თუ ვიღაცა მარჩა გვიტანა თავში, თუ ნამდვილად ჩვენია, მაშინ ძალიან მაგრად უნდა გამოტივირებდეს. აი ამის გადასამოწმებლად 1-დან 10-მდე სკალაზე რომ შეაფასოთ ხოლმე, აი 7-ზე ნაკლები ქულა არ უნდა გქონდეს, თუ თქვენი მიზანია და თუ ამ მიღწევის ალბათობა მაღალი იქნება ამ შემთხვევაში. მეოთხე შეცდომაზე რო გადავიდეთ, ესე იგი, პირველი იყო რომ პოზიტიურად ვაფორმულირეთ, მეორე იყო კრიტერიუმები, ძალიან ნათელი ვიზუალიზაცია, მესამე იყო ფილტრში გატარება. ამას ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რა შეცდომას უშვებთ. იცით, ადამიანები ფიქრობთ მარტო მიზანზე და მიზანთან თავდება ყველაფერი და ჩვენ ტვინს ეშინია, ფიქრობთ, რომ აი ამ მიზანს რომ მივაღწიო, რო დამთავრდეს ყველაფერი და ამიტომ შეიძლება არაცნობიერად შეგვიშალოს ხელი მიღწევაში და რაღაც საბოტაჟი მოგვიწყოს, იმიტომ რომ ჩვენ გჭირდება და კრიტიკულად ჭირდება ტვინს იმის დანახვა, რომ მიზნის მიღწევის შემდეგ ცოტათი მერე რა ხდება კიდე. აი ეს ძალიან გვეხმარება, რომ იცოდეთ, გაითვალისწინეთ. შემდეგი შეცდომა მინდა გითხრათ არის ის, რომ ყველაფერს სწორად ვაკეთებთ, ვაფორმულირებთ, ჩამოვაყალიბებთ და
გავიწყდება მე. აი პოლგოსენი არის არჩეულებრივი ტრანსფორმაციული კოუჩი, რომელიც ბიზნესებს ეხმარება ტრანსფორმაციებში და ამბობს, რომ ის მიზანი, ხო, ორგანიზაციულ ჭრილში რო გითხრათ, ეხლა ის მიზანი და ის ხედვა, რომელიც აქვს და სტრატეგია, რომელიც აქვს კომპანიას, ზოგჯერ ორგანიზაციის შეცდომაც ის არის, რომ დაწერენ და მე არა მთელი წლის განმავლობაში ამას არ იხსენები, არა და ის ვიზუალიზაცია და ის ხედვა და ის კაფიო ხედები, რომელიც აქვს, რაც შეიძლება ხშირად უნდა გაიხსნას ყველა გუნდმაც და ლიდერმაც და ჩვენს პირად ცხოვრებაში წესია, ნახეთ, რაც გინდათ, შეგიძლიათ დახატოთ, შეგიძლიათ ამობეჭდოთ, გაიკრათ მასივარზე, სამუშაო დაბასთან, დესკტოპზე, კომპიუტერზე გაიკეთოთ, რაც თავარია, სულ უნდა იხსენებდეთ. და რა ვიცი, შეიძლება რამის ახალისო გზებიც იპოვოთ მაგალითად და ვინმე ადამიანს თხოვოთ, რომ გაგახსენოთ ამ ყოველ დღე, მაგრამ თავარია, რომ ეს თქვენი დასახული მიზნები სულ სადღაც თქვენ თვალწინ იყოს და ის ეფექტი არ დაიკარგოს. იმიტომ ჩვენ ხო თქვით რა მექანიზმით მუშაობს მიზანი და თუ დაგვავიწყდა, აღარც გამოტივირებს, არც პასუხისგებლობას გვაძლევს და არაფერი. და რა მიზნის მიღწევას უხდება ზუსტად სისტემატიური მიდგომა და მუდმივად ამაზე ფიქრი, იმიტომ რომ ყოველ დღე როგორ ვთქვით, რაღაცა აგურსდებთ და ყოველ დღე რაღაცა პერიოდით გაკეთებით, რაღაცა ცოდნები სომატებით, რაღაც რესურსების გაძლევით მუდმივად უნდა მივდიოდეთ ამ ბიზნესკენ და ფრაგმენტულად რომ ხან გავაკეთებ, ხან არ გავაკეთებ, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. მე7 შეცდომა, სულ 8 შეცდომა, ორი დამჩა. მე7 ეს არის იმის გაგვალწება, გავიწყება, რომ ბიზნეს მიღწევა რადგანაც გვაფოკუსირებს და ბევრ რაღაცაზე უარს გვათქმევინებს, ხო? მაინც არის რაღაც პატარა დისკომფორტთან დაკავშირებული. აი როგორ შეგვიძლია ეს დისკომფორტი დავაბალანსოთ, გეტყვით, რომ ნებისმიერი მიღწევა, სუ პატარა მიღწევებიც კი, აი შეიძლება ითქვას, რაღაც პატარა რაღაც რომ გამოგვივა, ხო? პატარა პროგრესი, რაც გვაქვს, ნებისმიერი უნდა დავუფასოთ, ჩვენთან შეიძლება უნდა დავინახოთ, გავზომოთ, პროგრესის მართვა უნდა შეგვიძლიათ. ესე იგი, გავზომოთ, ამ ვაღიაროთ ეს, დავუფასოთ ჩვენთან, შევაკოთ ჩვენი თავი და აი ამ დროს, როდესაც აი პატარა მიღწევებით ბედნიერებას ღებულობს, სიამოვნებას ღებულობს ადამიანი, ეს იმის ხარჯზე, რომ აი ეს ჩეკებისას და ამ მიღწევისას გამოიყოფა ჰორმონი დოპამინი, იცით ალბათ სიამოვნების ჰორმონი და ეს აბალანსებს ცოტათი იმ დისკომფორტს, იმ კომფორტის ზონიდან გამოსვლას, რაც ახასიათებს ბიზნესკენ სვლას. და ბოლო მერვე შეცდომა ძალიან მნიშვნელოვანი, რას ვაკეთეთ, ჩვენ გონია, რომ თუ ძლიერი ვარ, მარტო უნდა მივაღწიო მიზანს. და სხვას არ ვეუბნები თქო მე და გონია რომ სიზუსტე არის თქო სხვისი ჩართვა ამ რაღაცაში. არა და სიამდვილეში არანაირი კავშირი არ აქვს სიზუსტესთან, ნებისმიერ. ჩვენ ადამიანებში, ბუნებაში გვაქვს ჩადებული რომ ერთმანეთი გვჭირდება. და ვინმე ფიზიკური დახმარება, მორალური დახმარება, ვინმე ის გაზიარება იდეის, ყველაფერი რაც ჩვენ გვჭირდება, ამას ქვია დამხმარე გარემო. კოუჩინგში ამას თალკე ინსტრუმენტია, ხა არ გვაქვს ამის როთორე გაგატარებდით. ესე იგი ჩვენ უნდა გავაკეთოთ ორგანიზება ჩვენი დამხმარე გარემოსი ყველა იმ ფაქტორ და ყველა იმ ადამიანის და ყველა იმ, რა ვიცი, გარემოების, რომელიც ჩვენ გვჭირდება იმ ბიზნეს მიღწევისთვის და მოახდინოთ ამათი მობილიზაცია ჩვენს გარშემო. ვიღაცას დაველაპარაკოთ და თხოვოთ, რომ ჩვენ გვჭირდება მისი ნახვა ნახევარი საათით კვირაში ერთხელ მაინც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის მხარდაჭერა ადამიანებს გვჭირდება ერთმანეთი და ეს არ მოგერიდოთ და ვიმეორებ, რომ არანაირი კავშირი არ აქვს ამ ყველაფერს სისუსტესთან. ესა გამოვიყენოთ, ესეც ერთ-ერთი ჩვენი რესურსია. და სულ ეს იყო, მინდა სულ ბოლოს კიდე მოგცეთ რეკომენდაციები უკვე დღის დაგეგმარებასთან დაკავშირებით. ესე იგი, ერთი მინდა თქვა, რომ მიზნებისთვის ძალიან რეკომენდებულია, მე ის რომ ბევრს არ უყვარს წერა, მithumades ალბათ მამაკაცებს ეზარებათ ხოლმე, მაგრამ უნდა გქონდეს დღიური უნდა ვაწარმოოთ ხოლმე, ძალიან გვეხმარება და წერას თავისი ეფექტი აქვს, იმიტომ რომ ესა გადმოგვაქვს აზრები და ვუყურებს ჩვენს ნაწერს, გაცნობიერება ხდება და დაკორექტირება და ძალიან საინტერესო პროცესები მიმდინარეობს მაგ დროს და ესე იგი, რეკომენდებულია რომ დღიური ვაწარმოოთ იმისთვის, რომ დიდი მიზნები მიღწეული იყოს. შეიძლება იყოს ელექტრონული დღიური, ვისაც ურჩევს ნია შეიძლება იყოს ამობეჭდილი დღიური, არ აქვს მაგას მნიშვნელობა, თავარია გქონდეს ესე იგი ჩანაწერები. მე მაგალითად გამოგცემთ რეკომენდაციას, რომ ის მისია, რომელსაც დარწმუნებული ვარ, შეიმუშავებთ, დაწეროთ პირველ გვერდზე და ისიც გაიხსენოთ ხოლმე, რა არის თქვენი ცხოვრების აზრი, აი რა არის, რაც კარგი მოგავს და დადებითი სამყაროსთვის. გარდა იმისა, რომ უამრავ კარგაცას აკეთებთ თქვენ პროფესიაში, თქვენი ოჯახისთვის, ხო, ზოგადად ადამიანებისთვის რა არის თქვენი, ესე ვთქვათ, არჩეული, ამორჩეული მისია ამ ცხოვრებაში და პირველ გვერდზე მაგალითად გირჩევით, რომ ეს დაწეროთ, გადმოფურცლავთ, შემდეგ აუცილებლად უნდა გქონდეს ჩამოყალიბებული ხედვები. ხედვები რა, როგორი გვინდა და რას ვისახავთ მიზნად 10 წლის პერსპექტივაში, როგორც გითხარით, ან 8 წლის, რამილად თქვენ როგორც გინდათ, 5 წლის პერსპექტივაში, 3 წლის პერსპექტივაში, მაგალითად 5 წლის მერე მინდა ვიყოთ ცნობილი პიანისტი, ან 10 წლის მერე მინდა მქონდეს ესეთი ესეთი სახლი, ან 3 წლის მერე მაგალითად მე ზუსტად ვხედავ, მე ვიცი ჩემი კარიერა სად მინდა იყოს 3 წლის მერე.
და რა თქმა უნდა, აუცილებელია და ვერაფერს ვერ მიმახსოვს, თუ არ გვექნება წლიური გეგმები. Ამ ყველაფერს დავწერთ ამ ხედვებს, ხო, თქვათ, უფრო გრძელვადიანს, რომელიც თქვენ გინდათ. მე აუცილებლად ცალკე ვუთმობთ ადგილს ჩვენ წლიურ გეგმას და ვარჩევთ რამდენიმეს, იმიტომ რომ რეკომენდებული არ არის 2-ზე და ნუ მაქსიმუმ 3-ზე მეტი მიზანი ქონდეს ერთი წლისთვის. იმიტომ რომ მე ისევ დეფოკუსირება ხდება. ჩვენ ხო ვთქვით, რომ მიზნის მთავარი მექანიზმი ის არის, რომ გვაკონცენტრირებს ერთ რაღაცაზე და ამიტომ ჯობია რომ იდეალურ შემთხვევაში ერთია, მაგრამ 2 და 3 ნუ მაქსიმუმ შეიძლება შევარჩიოთ სფეროები და ამ სფერობიდან ამოვარჩიოთ რა გვინდა მივახციოთ ამ წლის განმავლობაში და ეს ყველაფერი კონდეს ჩამოყალიბებული, კონდეს ქვაკუთხედები მასონებსაც ოძახით, ანუ რა იქნება ძირითადი მომენტები ვთქვათ აი ამ ბიზნეს მიღწევამდე წლის განმავლობაში. ასევე ცალკე შეგვიძლია კონდეს ყველა ის მოკლევადიანი მიზანი რამდენიმე, როგორც გითხარით, ერთთვიანი ან სამთვიანი ან ექვსთვიანი, რომელიც ამ წლის განმავლობაში კიდევ ეს უკვე ბევრი შეიძლება იყოს, მისაღწევი გვაქვს, ეს არის ჩვევების შეცვლა, ეს არის რაღაცა უნარების გამყარება, რაღაცა ცოდნების შეძენა, ხო, ნებისმიერი მათგანი. წლის განმავლობაში ეს სამჭირდება და ბოლოს რაც თავარი, ამას ყოველთვის დავამთავრებთ, აუცილებლად გვჭირდება გქონდეს ყოველი დღის თალკე მიზანი გეგმა, რომელიც ინდივიდუალურია, ზოგი ადამიანის სურჩევნია რომ წინა საღამოს დაწეროს, ზოგი სურჩევნია იმ დილით დაწეროს, მაგრამ დღის გეგმა უნდა არსებობდეს. ეს რისთვის გვეხმარება, ეს დაგვეხმარება მიზნის მიღწევაში და მიზანი რაში გვეხმარება, უკვე ვთქვით, ეს არის წარმატების მიღწევა. ყველა ვართ წარმატებულები ასე თუ ისე, მაგრამ უფრო მეტი წარმატების და უფრო ჩვენთვის სასურველი და ჩვენთვის მოსაწონი უფრო რეალიზებული ცხოვრების მისაღწევად გვინდა. ხო, ესე იგი ეს ყველაფერი იწყება დღიური გეგმიდან. და დღის გეგმაში არ დაგავიწყეთ, რომ აუცილებლად უნდა იყოს. ნუ ვერ გავექცევით რაღაცა გარდაუვალ უმნიშვნელოს აკითხებს, მილი გაფუშტა, მაცივარი გაფუშტა, იქით რაღაცა ოთის იქნება. მთავარია რომ დრო არ დაგვაკარგინოს უმნიშვნელო უაზრო თქვათ აბსოლუტურად უმნიშვნელო თემებმა და აუცილებლად ყოველ დღე უნდა გქონდეს გამოყოფილი დრო სამი რაღაცა მაინც უნდა გავაკეთოთ ჩვენი გზავადიანი მიზნების მისაღწევად. აი აუცილებლად 3-ზე ნაკლებ მინიმუმია 3-5, მაგრამ 3 მაინც უნდა გავაკეთოთ ყოველ დღე, ესე იგი რაღაცას ვაკეთებთ ჩვენი მიზნების მისაღწევად, მაგეთ ერთწლიანი გეგმის რომელიც ჩამოწერილი გვაქვს მაგის მისაღწევად. ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ბოლოს აუცილებლად უნდა გითხრათ ის რომ არ გეგონოთ რომ რადგან აი ესეთი დაგეგმილია და ყველაფერი ჩამოწერილია, ესეთი ცხოვრება რუტინული და არასაინტერესო ხდება, პირიქით ეს გაძლევთ იმის საშუალებას რომ როდესაც თქვენ იცით რომ თქვენი რესურსების გაძლიერება მიმდინარეობს, თქვენი მიზნისკენ სვლა მიმდინარეობს და ამისთვის ყველაფერს აკეთებთ დღის განმავლობაში, აი ამ ვთქვათ გეგმისთვის და მიზნის მიღწევისთვის უფრო სწორედ რაც გაქვთ განკუთვნილი დრო, აი ამ დროებს შორის, ხო, მაგალითად 1 საათი თუ მინდა ცნობილი პიანისტი ვიყო, ნუ პიანისტები უფრო მეც მუშაობენ, რა თქმა უნდა, მაგრამ თქვა რაღაცა ცოდნა მივიღო, ინგლისური მინდა ვისწავლო, რაღაც უცხო ენა მინდა, ჩინური მინდა ვისწავლო, ვიცი რომ თქვა რამდენიმე საათი ამას ვუთმობ, იქი და საათი თქვა რაღაცა სხვა კიდევ ჭირდება, სხვა რესურსის გაძლიერება, რაღაცა სხვა გაკეთება, ამათ შუალედში პირიქით ცხოვრება უფრო სასიამოვნოა, იმიტომ რომ ვივიწყებთ მაგ დროს მიზნებს, საერთოდ აღარ ვფიქრობთ ჩვენს მიზნებზე და ჩვენთვის მთავარი ხდება იმ მომენტით, იცით ეხლა და ამ წუთში მომენტი ამჟამად მომენტში ყოფნა როგორი სიამოვნება, ეს არის ბავშვთან ურთიერთობა, ეს არის გემრიელი ყავა თუ რაც არ უნდა იყოს, ანუ ცხოვრობთ იმ ცხოვრებით, მაგრამ გვაქვს განკუთვნილი დრო ჩვენი მიზნისთვისაც რაღაცას ვაკეთებთ ამ დღის განმავლობაში და აი ესეთ შემთხვევაში ბევრად უფრო პროდუქტიულები ვართ, ბევრად უფრო სასიამოვნოც არის, იგი თან საქმეს ვაკეთებთ, თან სასიამოვნოა, თან ყველა არ ხარჯავთ ჩვენს ენერგიას, მიმართულია რაღაცისკენ და ეს რაღაცა არის ის სწორედ რასაც ჩვენ ვიმსახურებთ, ეს არის ჩვენი პოტენციალი, ჩვენი ნიჭი, ჩვენი თვითბოძებული მთელი შესაძლებლობების და რესურსების მაქსიმალურად რეალიზაცია, რომელსაც ყოველას გისურვებთ.